მოგესალმებით, მეგობრებო. დღევანდელი პოსისტემატიკა შეეხება თერმოსტატიკულ სისტემების თერმოსტატიკულ მართვას. ეს მიმართულება ზოგადად პრინციპში უკვე თანამედროვე დაავადების სისტემებში ძალზედ არის განვითარებული. Სულ გვაქვს კონკრეტულად რომ ჩამოვაყალიბოთ პირველი ნიმუშებიდან გამომავალი, ხო, ყველაფერი მაგრამ ნიმუშებში ჩამოვაყალიბებული მიმართულება იყოს სამ ფენად. Первое термостатикуле, это что-то более гамма-нацеленное, просто раз чем ревы термостатикуле самостоятельные клапаны, мой вариант. Это раз термостатикуле, это что-то более микси, он просто раз гамма-нацеленное, первое, оно первое портим товары, он мне царис, а вас мне чему говорить, мой вариант, гамма-нацеленное. Гамма-нацеленное термостатикуле клапаны, это что-то более усиленное термостатикуле клапаны, это что-то более боепасы, то мне в принципе и гивинара тасфлюрас функционалс. Самостоятельно термостатикули клапаны. Матчорис განსხვავება, რა თქმა უნდა, ზოგადად პრინციპში არსებობს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ პირველი არსებითი რაც არის, აი მნიშვნელოვანი და რაც ოცნებაა ცოტის ყურადღება. რაც თვითონაც საერთოდ სისტემებზე არის დამოკიდებული, ეს არის თვითონ მიმართულება, აქ როგორც ხედავთ, ხოლო თვითონ ნიშნულზე საერთოდ შეატყობთ პოსტის после задების პერიოდში ამ ეგეწოდებულ შეცდომას ხო თვითონ შეცდომას იმიტომ რომ პირდაპირ არის მითითებაში რაც არის რაც ზიგნამა დაყნობილი ის რომ სისტემა ძირითადად პრინციპში ამ პრინციპზე რაც ზიგნამა დაყნობილი სასრულ თერმოსტატიკულ აპანზე ხო ერთადერთ ვარიანტში არ იმუშავებს აქედა გამომდინარე ის რაც ზიგნამა დაყნობილი დღევანდელი თემატიკა კიდევ ჯერ უნდა გამეორო თერმოსტატიკული შერევა ეს თვითონ პრინციპში ის დანიშნულებას თვითონ დასახელებას არის უკვე განხორციელებული, რასაც ნიშნავს იმას, რომ სისტემაში ტემპერატურული მართვა, ხო, ტემპერატურული გრადიენტის მომზადების მართვა არის დამოკიდებული უზად ამ პრინციპებზე. თერმოსტატიკული მეთოდების მიმართულება უკვე მეხუთე თაობის კლაპანებში ძალზედ არის განვითარებული, რაც ფუფიულ მიმართულებას იძლევა, ძირითადად რაც როგორც გავმარტე, მეორე მიმართულება გვაქვს. გამანაწილებელი შემრევი, ხო, კვანძები, რაც მიუთითებს პირდაპირ იმას, რომ პრინციპში AM პრინციპზე კიდევ არის დაყნობილი პროფილური მიმართულება არის. 4-სვიანი კლაპანი არსებობს, 4-სვიანი მიმართულებაც არის უკვე აღნიშნები, მაგრამ მიმართულება პრინციპიულად არის ზოგადად ერთი. Термостатикуле шерева, температурული განაწილება, ანუ температурული გრადიენტის ეგრეთ წოდებული ნაპოლის მომზადება, ან განაწილება ნაკადების. Постис забыл ужам специфичный мемас гачуна трасалис а чуть не мурат уже на так сказать специалват онишнули твитонас то шея тот амас залз карги икнеба сас არის მითითებული უკვე უშუალოდ ძალიან ხში შესულმა რის შედეგად სპეციფიკაში ეს მიმართულება არ ემუშავებს ეხლა ვიგულ ჩვენ პრინციპში და ზოგადად გამართოთ დრასტიშნავს ეს თერმოსტატიკული თვითონ ტერმინოლოგია რა თქმა უნდა სტატიკა თერმო არის ტემპერატურული სტატიკა მიმართება ის არის სხვა ტემპერატურული მომზადება ან განაწილება ნაკადების ჩვენს ჩარევის გარეშე ეს ხორციელდება მექანიკური სარსებობს ეს მექანიკური პრინციპი არის დამოკიდებული და თვითონ ზოგადად პრინციპში ეს სტატიკა არის დამოკიდებული კი ავტომატიკას ხო ავტომატურად ხდება ამ პროცესების წარმართვა ჩვენი ჩარევის გარეშე მითითება ტემპერატურის მითითება ერთად ჩვენ ახორციელებთ იმას სადაც შედება ხო პირდაპირ პროპორციულად განაწილების შემთხვევაში თუ შედება უკვე აი ამ პირველ ვარიანტში თერმოსტატიკულ განაწილებაში ნაკადების თუ შედება გავანაწილოთ ისე პირდაპირ პროპორციულად რაც არის საჭირო არსებით სისტემის დასაშვებისად ახორციელებთ ჩვენ ზოგადად მითითებას ვაძლევთ ეგრეთ წოდებულ თერმოსტატიკულ თავაკიდან ხო აი თერმოსტატიკული თავაკი ზოგადად ეს პრინციპი უნდა განვიხილო და ამაზე არის დაყმობილი და ესეც უნდა ვიცოდეთ აი ეს თერმოსტატიკული კლაპანის თავი აი ეს ზუსტად არის ასეთ დეტალს წარმოადგენს ხო აი დატანილი გვაქვს გრადაცია ეწოდებული ტემპერატურის ნიშნულები 20-დან ეს 20-დან როცა არის საწყის ეტაპი საერთოდ პირდაპირ მიმართ მიმითება იმის რომ არსებული თერმოსტატიკული თავაკის გამოყენება შეგვიძლია იატაკის გათბობის კონტურებში იატაკის გათბობა იწყება 20 გრადუსიდან და დატანებული 60 გრადუსამდე საერთოდ ზოგადად პრინციპში იატაკის გათბობას მიღებული არის 50 გრადუსი 50 გრადუსზე ნიშნულზე თავდება ზუსტად ეს გრადაცია ტემპერატურის ანუ არსებული თერმოსტატიკული თავაკი როცა ჩვენ ხელში გვაქვს 20-დან ტემპერატურა 20-დან 50-მდე ზოგადად არის მითება იმის უკვე პირდაპირ მე პირდაპირ მითითება იმის რომ ეს უნდა გამოიყენოთ არსებული თავაკი იატაკის გათბობის შემთხვევაში. ანუ ჩვენ შემთხვევაში ზოგადად უნდა გამიხილოთ ეს არის ეგრეთ წოდებული ტრუკა, ხო, ტრუკა სადაც არის სითხე, სითხის მითითების შემთხვევაში ახორციელებს ფიქსირებას ტემპერატურის ზღვას, რაც მიუთითებ ჩვენ არსებულ ნიშნულზე 50-მდე, ხო, 40-45 ეს არის დელტას დამოკიდებული რაც ვიქნება შესაბამისად
რანაირადაც გვექნება სისტემა აწყობილი, იმის დამიხედვით ტემპერატურის გამდნენს მე უთითებთ. ტემპერატურის ფიქსირების შემთხვევაში არსებული თერმოსტატიკული კლაპანი, არსებული თერმოსტატიკული თავაკი, უფრო სწორად თერმოსტატიკულ კლაპანს, ამასაც გაშვენებთ მე თერმოსტატიკულ კლაპანს, აწყობა ეგრეთ წოდებულ ბუშტოქს და გვაძლევს იმის საშუალებას, უზუსტად განახორციელოთ პირველ შემთხვევაში თუ იქნება ეს განაწილება პროპორციულად, ხო, მოთხოვნილების შესაბამისად უზუსტად ამ თავაკის შემთხვევაში გავანაწილოთ ნაკადზე B A პორტზე B პორტზე. ანუ ნიშნავს ეს რომ არსებულ თერმოსტატიკულ შემრევ, ხო, აი ეს პირველი ნიშნული არის ზუსტად ის ვარიანტი, რომ პირველ შემთხვევაში თერმოსტატიკული შემრევი კლაპანი, სადაც ხორციელდება ანუ ერთი ნაკადის შესვლა და განაწილება პირდაპირ პროპორციულად, ანუ A B-ზე, ანუ შესვლა A B, ისევით მითება ზოგადად არის თერმოსტატიკული კლაპანზე დატანებული ანისები, ან მითება A B, A B, ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ შესვლა გვაქვს ორი ნაკადის, განაწილება პირდაპირ პროპორციულად A B. მოთხოვნილების შესაბამისად კონკრეტულ სისტემას, რაც კონკრეტულ სისტემას ჭირდება. მეორე შემთხვევა ეს არის შემრევი მიქსი, შემრევი თერმოსტატიკული კლაპანი, სადაც ხორციელდება პირიქით, ხო, ორი ნაკადის შესვლა. აი ამ შემთხვევაში თუ დაგვირდები პრინციპში, აი ზუსტად ამ შემთხვევაში არის შესტომა, ხო, პირდაპირ ასე ვთქვათ, პრინციპში სპეციალურად მონიშნული მაქვს, თუ დააკვირდებით ამას და მიხვდებით, ძალიან კარგი იქნება საბოლოო პოსტის საბოლოო ეტაპზე, ამასაც პრინციპში წავშლით და თქვენ თვითონაც აღიქვათ, თუ რაზე არის დამოკიდებული თერმოსტატიკული მიმართულება და რის გარეშე არ იმუშავებს. შეიძლება ხდება, იმიტომაც ქვია, ხო, თერმოსტატიკული შემრევი კლაპანი, რომ ნაკადები, ანუ A, B შედის ორი ნაკადი და ხდება მიქსირება, ანუ შეზავება და ორი ნაკადის გამოსვლა, ანუ შესვლა ორი პორტიდან, მთავარი მომზავებელი პორტი, რომელიც ხორციელს უნდა იყოს მიმართებული არსებითად გათბობის სისტემისგან, ამასაც უკვე საუბრობთ განვიხილავთ და აი ნიმუშებზე ამას ნიხილავთ, არის მიმართებული ხორციელს სისტემისგან. სისტემა თერმოსტატიკული კლაპანის ცენტრალურ პორტზე არის დამოკიდებული, ამ პორტზე არის აწყობილი შესაბამისად სისტემები, ამის გარეშე არაფერი გახორციელდება, მით უმეტეს არც ტემპერატურის მომზადება, არც განაწილება ნაკადების. ორსულიანი შესაბამისად კლაპანის შემთხვევაში იგივე პრინციპი ხორციელდება, რადგანაც აქაც მიმართულება ერთი იგივეა. არ გიგონოთ ის ორსულიანი კლაპანი თუ გვაქვს თერმოსტატიკული, ამის შემოტრიალება შეგვიძლია, ისევე როგორც სამსულიანი კლაპანის შემოტრიალება, ხო, სისტემურად ბეჟი გონია ამის შემთხვევა და დისკუსია იმისო, რომ მე არ მოწოს ამის დამონტაჟება, ისევე როგორც არის ამას, ამიტომ მე ამას შემოვატრიალებს, დაუშვებელია, ამიტომ რომ ცენტრალური პორტი ყოველთვის უნდა იყოს მიმართებული ნასოსისკენ, სისტემისკენ, სხვანაირად სისტემა არ იმუშავებს, ამიტომ რომ პორტი, რომელიც იქნება მიმართული ნასოსისკენ, ეს პორტი არასოდეს არ უნდა იკეთებოდეს. ორსულიანი შემთხვევაში ეს რა თქმა უნდა პრინციპში პრობლემა არა, მაგრამ ამასობაში აი ეგრეთ წოდებული სილო, ანუ ყველა თერმოსტატიკულ მიმართულებას თავაკებს, ეგრეთ წოდებულს, ხო, სადაც მუშაობ შტოკი, აი ხო უნდა გამიხილოთ პრინციპში და გაჩვენოთ ეს მიმართულება, აი ორსულიანის შემთხვევაში ესეც გამიხილოთ ჩვენ. ორსულიანი კლაპანი იგივე გვაქვს იმუში, ამისი პრინციპში და თუ განვიხილავთ, აი ყოველს არის მიმართულება, ხო, აღნიშნული თვითონ უკვე ქარხნურათა სადაც მიმართება, ამიტომ ისიც და მიხედვით პრინციპში აი ეს ნიშნული და დატანებული წვლილი არის, ამიტომ ეს აუცილებელი მოთხოვნილებაა, ყოველს უნდა იყოს შემავალი, გამომავალი. ის არის დატანებული, რადგანაც აი რომ თუ დაუკვირდებით, ხო, შეგვით პრინციპში თვითონ არეალში ეგრეთ წოდებული თებში, ხო, თარიღა, ხო, ამას კიდევ უძახიან თებში ეგრეთ წოდებული, აი თუ ხედავთ, ხო, თებში, აი ამ თებზე წყლის ნაკადი უნდა აწებოდეს, სხვა მით უმეტეს იმისა, თუ ეს არ მოხორციელდება დაუშვა პრინციპში და მოთხოვნილების შესაბამისად, ისრის შემთხვევაში, ხო, მიმართულება შეუცვლი და შემოვატრიალებთ, ეგრეთ მუშაობის პერიოდში, როცა უკვე ტემპერატურის აღხმა მოხდება და თერმოსტატიკული თავაკი, ეგრეთ წოდებული თერმოსტატიკული თავაკი, რომელიც, ხო, აი ესეთი ხედავთ, ხო, აი აი ესეთი ნიშნული იქნება პრინციპში და ასე ხორციელდება ყოველთვის, აი ზემოდან უკეთდება და ტემპერატურის მოხსნის შემთხვევაში არსებული კოლბიდან ტემპერატურის მითითები თერმოსტატიკული კლაპანი იწყებს თავაკი, იწყებს ფუნქციონალს და აწყობა ეგრეთ წოდებულ შტოკს. მეტი არაფერი არ ხორციელდება ამ პრინციპზე არის დამოკიდებული, მაგრამ თუ იქნება არასწორად დამონტაჟებული პრინციპიალურად, ხო, აი მისი მუშაობის შემთხვევაში, როცა დაიწყეს თერმოსტატიკული თავაკი ფუნქციონალს დაწოლას და ნაკადი არ გვექნება სწორი განხორციელებული, მიიღოთ ეგრეთ წოდებულ ხმელს. ხმაურობა ზუსტად აღიქმება ისეც, ისეთი ასე ვთქვათ დეციბელების, ხო, დეციბელები არის ის სიმძლავრე, რას ხმოვანობა უფრო სწორად პრინციპში ეს იქნება აუტანელი და მით უმეტეს სისტემაზე ეს ყოველთვის არის ინერციული და მით უმეტეს სისტემურად რადიატორების შემთხვევაში არის გადამცემი და ეს ხმოვანობა წარმოუდგენელი გახდება. ამიტომ თერმოსტატიკულ კლაპანს ყოველთვის მიმართულება უნდა იქონდეს შენარჩუნებული, მიმართულება ერთია,
термостатика, сонера тарицлеба, шесуан гахуцил, симхрида саса, датане бульда, мимартулеба, инопус, унайпус, эртида и гиве, мимартулеба, арицлеба, термостатика. Холу там, принципе, зяры, там, гиве буль. Если начали хеба, услуга компанишен ховаш. Если услуга компанишен ховаш, зогада, принцип, широка чуля, да, изусатис, аринатери, датане буль. Хо, а если вашему отеру, то есть, пусть он укой, иргуба. А мы то мисли, что сабамисат, а мы смахуцил, это вам утажит, а я, холу, что сабамисат, а если мы сами порты, არის ბალანსირებადი. ბალანსირებადი ქვია ზუსტად იმ პრინციპს, რაც არის დამოკიდებული სამსხვრევო კლაპანზე. Ზუსტად ეს პრინციპი შეგვიძლია ჩვენ გავახოცილოთ ეგოცოდებულ ბოიპაზე. ბალანსირების, ბალანსირებადი მეტერის მეშვეობით, რადგანაც ჩვენ გადავანაწილებთ ტემპერატურის ნაკაც ეგოცოდებულ ნაპოვს სისტემის მოთხოვნილების შესაბამისად, დავაბალანსირებთ ნაკაც, შეზავების ნაკაც იქნება, განაწილება იქნება და შეზავების ნაკაც, ამ შემთხვევაში ისეთი ხარჯით, რაც გჭირდება სისტემას, ეს იქნება ფიქსირებადი ნიშნული. А если принципиально, это не нужно репортурить, а условия компании начнут хуже, а условия компании начнут хуже, если температура снижена, фиксированная температура снижена, дата не начнет хуже, то это просто хуже, автоматически. Это принципиально, вот ганство, вот это европе. Я хотел бы сказать, что ситуация, я хотел бы сказать, что мертва, зогода, в принципе, да. Самсунг не начал, там особо шли, нам хило дыха. И ситуация была, мы его чему огали, вот Саша Гузлия, да Садуна Гамуюк, и вот Зога, да что не с Самсунгом, а Хелтамак, не готовы были. Гама на цели были, хо, а мы сходили, хо, принцип, что я мы сейчас все собит, мы грубо, мы там варис, да там не были, и сребит, а им ходил, хо, эрти шесло, тава репорти арис, я все битат, а мы все были конкретно магалидзе арис, да, а ки там ходил арис шесло, так Гаму сло, порты бы сейчас обамися, да готовы были, боепасы, и да пили мимо тулеба, Роса арис, клиент гасами термостатикули клапаны, а они мушают центральный порт. Роса у них теба температуры смолсна, фиксируют их. Вот товар, я как можно монтажный был, игве на аэрат, резьба, это игве вакс, игве туда было за отхиани резьба, вот за там не было температуры с нишнули, хо, если к ним бавор музаати того, что хо, конкретно шент хвашик, чьи теба, бавор музаати градусы, фиксируют температуры, смог теба, бавор музаати градусы температуры, фиксируют, и к теба товары порты, да их сами, игве туда были бои по запорты. А ну теба ганати либо на кадеби, сарсебит, а пропорцируют, а замешанный воин, а сам сайт, в принципе, арсебули клапан из гамоукенеба, систему рад, садуна гамоукену, да рашен тхоев, что амасы сами варианты из ауке, принципе, что гахилули мать, да татаны були, да амасы с гамоукенот, а не за арсебити тиди мишону баки, им тоже гаманаци лебели клапан из гамоукенеба, функционал ши арис, и с разы сарис дамуки дебули, системи с армарту, а джанса гасхуаня, тарга хурцы леба, им тоже мимарту леба, ту аршеви начунет, мутхуан леби ше сабами сад, порти ромелис мушава, си сарис, мтавари шенсуали порти, там мамузрава бели порти арис, и сад сарис арим холтус гахснели, тавари мамузрава бели порти, шенсуали порти, арис холтус гия. Если мы его смотрим, система искренне не мова, хоть система искренне, момиджина, сасик не мова, насуси момуша, насуси, чакай телепорт, зелар момуша, вот здесь холлю сварик, гасценный порт. Сейчас я вам из-за попросил, вот здесь баннер телепорт, я вам говорю, насуси, чакай телепорт, я расуди, сам муша, вот вина и да, товари, шансу телепорт, я расуди, вот изгрия, а я сарис гамма на цели были. Если гида, я мог сказать, хоть дата не были. Эрти шесла, ори гамусла. Мы попросили, мы отходим не без, сейчас с вами сад первый, мы говорим А, Б, а них не было, из Сербии, дата не были, а них не было А, Б, А, Б. А ну шесла, эрти портим, товары, ори на кадис, гакопа, ори на кадат. Ну, физика. А руки, я речу лева, и мы отходим, арис, часа гида. Мы тут метес, чему калибе були. Еще гуздя, сходу, что рисали, за гуздя були. Кахнули тамаки, мог бы, та системы, да балансили банде. Еще гуздя, чем принцип, что я снишну ли давайте ротисы. Хо, роха система салам гава, муша режим, за дава пиксель, на каде бисе. Их не мапи, например, пропоцируют от гахснения, ну, принцип, что товары мамы забели порты. Раз им салам температуры спиксерева мог тебе, термостаты гули тавак из гареше. Так, гава хоть сирот, и сиру, бой пасос, мы ведь туда, что тати проценты. Если еще отховаши, а мы сгашим это, мы салам, еще гуздя, все были принципы из гамоукенеба. И сарис, кединжир дальше, мы говорим, сам суяни, термостаты кули, гамма нацилебели, клапаны. И сарису. Самсунгиане, и сарис орсунгиане термостатикули клапаны, и сука, в принципе, я куке, я вам смешил бара, усим радгана сарис орсунгиане клапаны, канацеле бара, фейахурцеле бара, это температура с нишнули, нишнули с пикселе бешен хваши, убарут штоки, о, это отсюда были штоки, штоки, убрал от калькулаторных мород. Терминология стала выдаваемой батареей, убрал валют винтили. Термостатикули, и это тоже были таваки, а это детали, ромелис, температуры с мощнейшим отховаши, арговицы леба, хо, температура, собственно, это тоже были колбина, а это леба, это тоже был шток, скетас, убрал валют винтили. Винтили, ромелис, мушал, что не сгараш. Если я, в принципе, глихорат ромаксат, термостатикули, таваки, цармоводник, с ним детал, ромелис, что не сгараш, а хоть целый лепс има, а зачем еще не было, мы удгатись, рух, хелитуна, нагой, тряла мина, нагой, пиксель, мина, нагой, пиксель, нагой,
ამიტომ ეს შესაბამისად პრინციპში არსებული თერმოსტატიკური თავაკი ახორციელებს ამ პრინციპს. Температурის მოხსის ფიქსირების შემთხვევაში აწება შტოკს ფიქსირებულ ტემპერატურას, მიქსირება იქნება თუ უბრალოდ განაწილება ნაკადების ახორციელებს ჩვენს გარეშე. Ჩვენი რე მოგონება. Ეს უსულიერ თერმოსტატიკული კლაპანი. Ხო, განაწილების და შერევის გარეშე არის უსულიერ, მით უმეტეს პირდაპირ ხორციელება გასვლა, პირდაპირ პროპორციულად დაწოლა, ნაკადების შემცირება, ამასობაში ყველა საგეგეწოდებული კავესი არ გავიწყდება, ხო, კავესი არის გამტარიანობა თერმოსტატიკული კლაპანის შემთხვევაში, ეს არის აუცილებელი, რადგანაც წინაღობის შემთხვევაში წინაღობა იწყება ყოველ საერთ პროპორციული სისტემის დაშესაბამისად, რადგან ტემპერატურის მოხსის შემთხვევაში, ხო, არსებულ თერმოსტატიკულ თავაკებს ყოველ იწყება წინაღობა, წინაღობა ფია იმას, როცა ეწობა, ხო? Ეს პირდაპირი გამტარიანობა როცა არის თემად გახსენი, არის ნიშნული აუშავს არსებული დენოზახუთიანის. დენოზახუთიანის შემთხვევაში აქვს 3.2 კუბის საათში გამტარიანობის უნარიანობა, ხოლო როცა იწყებს უკვე ეს მუშაობას, ენერგიულობის შტოკს როცა აწება, რა თქმა უნდა, წინაღობა უკვე იზრდება და წინაღობის შემთხვევაში ზუსტად ის ნიშნული უნდა ქონდეს გათვალისწინებული, რაც ჭირდება კონკრეტულ სისტემას. ეს აუცილებელი ფაქტორი არის. ეს უსულიერი კომპანიის შემთხვევაში. ახლა გვაქვს კიდე ეს რაც ითქვა, ხო, გამანაწილებელი ჩვენ უკვე ვიხილეთ, ეს არის ეგეწოდებული მიქსი, ეგეწოდებული თერმოსტატიკული შემრევი კლაპანი. ვაკვირდებით, ხო? ნე, მიქსი იმიტომ ქვია, რომ წყელი ნაკადი შემოვიდა იაკეთა პორტი და არ ცენტრალური პორტის პრინციპში. ცენტრალური პორტები არის უკვე ორი, რან ვინაი და ერთი შემოვიდა ეს სხვადასხვის არსებული თერმოსტატიკული შემრევი კლაპანი გამოიყენება ძირითადად ცხელიწყლის მომზადების შემთხვევაში. Арсебус აი იგივენაირი ეს საუცილებელია და უნდა განვიხილოთ იმიტომ რომ არსებუს იგივენაირი მით უმეტეს შენი არა მე შემეკითხები და ჩვენ არეალში ყოველთვის პრინციპში ვიყენებთ ერთის თერმოსტატიკულ დეტალიზაციას თერმოსტატიკული არსებით მოდელებში არის ხო აი ეს რაც მიჭერავს კონკრეტული მოდელი არის გამანაწილებელი იგივენაირი პრინციპში ხოლო სხვაობა იქნება ის რომ გრადაცია იქნება დატანებული სხვა ის იქნება პრინციპში უკვე შემრევი თერმოსტატიკული კლაპანი სამსვიანი კლაპანი ის რომელიც გამოიყენება გათბობის სისტემაში არსებობს კიდე მიმართულება არის ზოგადად აი არსებულ გამანაწილებელ თერმოსტატიკულ კლაპანზე არის ფიქსირებადი რა სქვია ფიქსირებადი პორტი რომელიც არის მთლიანად დაკეტილი მთლიანად ღია უფასოდ თავარ მომძავებელი პორტი და დამატებითი პორტი ეგეწოდებული ბუეპასე რომელიც იღება შესაბამისად მოთხოვნილების შესაბამისად ანუ მთლიანად ხდება გახორციელება არის ან ერთ მდგომარეობაში როცა არის მთლიანად დაკეტილი ეგეწოდებული შტოკი უკვე იღებს ნიშნულს თერმოსტატიკული თავაკი იწყებს მუშაობას და იხსნება დამატებითი პორტი მთავარი მომამზადებელი პორტი იკეტება ხო სად უნდა გამოვიყენოთ ამას უკვე რა თქმა უნდა მე გაშვენებთ აი ეს ხდება ამის ფიქსირება არის პროფილური მიმართულება ხო ამ ვექტორის თერმოსტატიკულ მიმართულებაში რომელსაც პრინციპში ეს ეგეწოდებული ბუება სიმთლიანად არ იკეთება. ეს ის გამოყენებადი არის სისტემურად, რადგანაც ყოველთვის უნდა ხორციელდებოდეს უმეტეს შემთხვევაში მოთხოვნების შესაბამისად მით უმეტეს დაუშვათ ბუფერის გამოყენების შემთხვევაში გათბობის სისტემებში 10%-იანი ნაკადი ეგეწოდებული ბუებაზე ყოველთვის უნდა ქონდეს. წინააღმდეგ შემთხვევაში აღარ გვექნება ნაკადების გადაადგილება ეგეწოდებული საკვების ზონიდან, რაც გამოიწვევს იმას, რომ სისტემაში გვექნება ეგეწოდებული ზასტოი ქვია, ანუ გაჩერება სისტემის, ნაკადების გადაადგილება აღარ განხორციელდება, სისტემაში ეგეწოდებული ტემპერატურის მომზადების გრადიენტი აღარ გვექნება, სისტემა უბრალოდ სიტყვებით ვთქვათ გეხურათ არის მუშაობს. ესეც არსებითად მნიშვნელოვანი არის, მაგრამ პრინციპიულად აი რომ თქვენ შევადაროთ და მაგალითის ხრივ აი ჩამოვაყალიბოთ, აი ეს მიქსირება ხდება, ხო? აი ცხელი ნაკადი შემოვიდა ეგეწოდებული მარცხენა პორტიდან, მარჯვენა პორტიდან ცივი ნაკადი და მიქსირება ხდება, აი გამოდის უკვე შეზავებული ნაკადები, ცივი, ცხელი უფასოდ ცივი, გამოდის უკვე შეზავებული ნაკადი, მიქსირება უკვე ცენტრალური უფასოდ გამოსული პორტიდან. ცენტრალური პორტები ამ შემთხვევაში საუცილებელია, ხო? აი მიქსირება მიქს თერმოსტატიკული კლაპანის შემთხვევაში ცხელიწყლის მომზადების შემთხვევაში ორივე პორტი ცენტრალური არის, ამასობაში ცხელი ცივის. თუ არ შევიდა ცხელი ნაკადი, არ შევიდა ცივი ნაკადი, გაზავება არ განხორციელდება და აღარ გამოგია მიქსირება, ხო? ამიტომ ეს არსებითია ეს კლაპანი, ეს მაგალითის შემთხვევაში უნდა გაჩვენოთ პრინციპში, დანარჩენები არის არსებულ პოზზე, არის უბრალოდ მაგალითი მოყვანებული ცხელიწყლის მომზადებაზე. ეს სისტემებში, გათბობის სისტემებში, გამოყენებაში, ფუნქციონალში არ არის. Арсо თუ იხილავთ არსებულ კლაპანებს გათბობის სისტემაში გამოყენების არეალში, ჩათვალოთ რომ პრინციპში არსებული კლაპანის გამოყენება გამორიცხულია, ეს არის უბრალოდ ცხელიწყლის მომზადების კვანში მიღებული ჰიდრავლიკურ სისტემებში, მით უმეტეს იმიტომ რომ ცხელი ცივი გაზავებული მით უმეტეს დაუშვათ სტანდარტულად მოთხოვნილების სანიტარული ნორმების გათვალისწინებელი შესაბამისად დაუშვათ საბავშვო ბაღებში, სკოლებში, ხო, ისეთ
სახელმწიფო ასე ვთქვათ პრინციპში დაწესებულებებში სადაც არის აუცილებელი მოთხოვნილება ფიქსირება ტემპერატურის საბავშვობაში ახლა ბავშვი მიიღო გააღებს წყალს იმან არის ის სივცხელის შესაძლებლობა ამიტომ უნდა გამოვიდეს უკვე მიქსირებული ის გამზადებული წყალი დაშვებული სადაც არის 36-37 გრადუსამდე აი ზუსტად არსებული თერმოსტატიკული კლაპანი ახორციელებს ასობულ პრინციპს ეს შილარების შემთხვევაში ახლა მოდით და გამიხილოთ ჩვენ ზოგადად ეს უკვე ჩამოვაყალიბეთ ჩვენ თერმოსტატიკული მიმართულება რა წარმოადგენს რა არის ხო პრინციპები არ გვიწყდება კიდევ ერთი უნდა გამეორდე ეს არის პრინციპში მე ვიტყოდი ასე რომ დამოკიდებული არის ორ პრინციპზე ხო ეს არის განაწილება შერევა ამ პრინციპებზე უკვე პირდაპირ პროპორციულად არის დამოკიდებული პროფილური მიმართულება ხო დაუშვათ აი შემრევის სიტუაციაში არის 4-სვლიანი ოთხსვლიანი ბალანსირებადი ეგრეთ წოდებული თავაკი კლაპანით, რომელსაც უკვე სხვადასხვა მიმართულებით გამოვიყენებთ, ხო? იქ ორსვლიანი, ორნაკადიანი, ორკონტურიანი სისტემის შემთხვევაში გამოვიყენებთ ოთხსვლიან კლაპანს. შერევის შემთხვევაში, ეს შერევი კვანძის შემთხვევაში, განაწილების შემთხვევაში, მე თვითონ ესაც გაჩვენეთ, მე ეს არის ფიქსირებადი ეგრეთ წოდებული თავაკი, ბუეპას სადაც იხსნება, ხო? მოთხოვნილების შესაბამისად, ანუ პიემ თავარი მამოძრავებელი პორტი არის ღია, ტემპერატურა აღიქვა ეგრეთ წოდებული თერმოსტატიკულ თავაკმა, ტემპერატურის მოსა გახორციელა, გაიხსნა ბუეპაზე, ბუეპაზე დააკეთება, ანუ იკეთება პორტი B, იხსნება პორტი A. ასევე პირდაპირ პროპორციული ნეტარეთ პრინციპში მიმართულება ის არის, რომ ამ ვექტორში სამ ტემპერატურის მოზადების გრადიენტი არის მივა იმ სტადიონის ას განხორციელება აღნიშნული ტემპერატურის ხო რაც იქნება თერმოსტატიკულ თავაზე დატანებული იმ ნიშნულის მიღწევამდე იქნება მიმართებული პირდაპირ პროპორციულად პირდაპირ პროპორციულად თქვია იმას რომ ნაკადები B A ყოველს იქნება გახსნილი ხო დაუშვათ 20% იქნება B გახსნილი დაუშვათ 80% იქნება A გახსნილი ამ პირიქით A პორტი იქნება 80% გახსნილი B პორტი იქნება 20% გახსნილი მანამდე სანამ არ მიაღწევს ტემპერატურის ნიშნულს იმ ნიშნულზე სადაც რა ნიშნულს გვაქვს მითითებული თერმოსტატიკული თავაკი. ამ შემთხვევაში უკვე იკეთება მთავარი პორტი, იქნება ბუეპასი. ამ პირიქით მთავარი პორტი არის ღია, იმ მომენტამდე სანამ მოიხსნება ტემპერატურის ნიშნული და არ დაიკეთება პორტი A, სანამ რომ გაიხსნას პორტი B. მაგრამ რაც არის მთავარი ძირითადი მამოძრავებელი ძალა არ გავიწყდება, რომ პირდაპირ შემოსველი პორტი ყოველთვის უნდა იყოს მიმართებული სისტემისკენ სისტემიდან მომავალ ნაკადებისკენ ეს არის აუცილებელი მოთხოვნილება და ის ყოველთვის ღიაა შერევის შემთხვევაში ეს არის უფასოდ განაწილების შემთხვევაში შერევის შემთხვევაში ეს სიტუაციებში კიდევ ერთხელ დააკვირდით სანამ პოსტის ბონომდე გამოიცნოთ კონ კარგი თუ არა პოსტის დამთავრებამდე წაიშლება ის ნიშნული სადაც არის უშუალოდ სპეციალურად დატანებული შეცდომა. უხე შეცდომა არის, მეთოდის ამის გამოყენება გამორიცხულია სისტემა არ იმუშავებს. ეხლა მოდით და გამიხილოთ სად, რომელი თერმოსტატიკული სავსვიანი შემთხვევაში შეგვიძლია გამოვიყენოთ. პირველი შემთხვევა ეს არის აუცილებელი მოთხოვნილება სხვათაშორის ყარსაწვავზე მომუშავე ქვაბის შემთხვევაში, რაც არის აუცილებელი მოთხოვნილება, ხო? ეს თვით მწარმოებელსაც არის დატანებული გამოსობაში, მის ფუნქციონალს არის უშუალოდ დამოკიდებული ყარსაწვავზე მომუშავე ქვაბის ხანგრძლივი მუშაობის შემთხვევაში, მით უმეტეს განსაკუთრებული ყურადღება უნდა მიაქციოთ იმას, როცა არის ეგრეთ წოდებული თუჟის თმოსველით წარმოებული ქვაბები, ძირითადად მის რაღაც 50-60% შემთხვევაში ზუსტად თუჟის თმოსველებით არის წარმოებული ყარსაწვავზე მომუშავე ქვაბები. იმდენად სახიფათო არის ტემპერატურული სხვაობა между неподача оно мимртулеба, хо, подача да обратка шорис, როცა გვექნება 20-25 градусы схваоба, ეს არის უკვე კრიტიკული ზღვარი, კრიტიკული ზღვარის შემთხვევაში ხდება უკვე ეგეწოდებული ტემპერატურული შოკი და ტემპერატურული შოკის შემთხვევაში უბრალოდ სკდება ეგეწოდებული თმოცვლილი და თქვენი ეს არსებული ყარწაზოზე მომუშავე ქვაბი იქნება უბრალოდ ნაგავში გადასაგდები. ამიტომ აუცილებელი მოთხოვნილება არის ყარწაზოზე მომუშავე ქვაბის შემთხვევაში, აუცილებელი მოთხოვნილება არის და პირველხარისხოვანი მოთხოვნილება არის ის, რომ დავიცვათ ეგრეთ წოდებული ცივი აბრატკა. ცივი აბრატკის დასვლის ნიშნული რას ნიშნავს ეს? ეს ზუსტად ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ ეგრეთ წოდებული თერმოსტატიკული გამანაწილებელი სავსვლიანი კლაპანი და აუცილებელი ადგილმდებარეობა, ეს არის აუცილებელი, ამას დააკვირდით ძალიან ყურადღებით და ეს დაემახსოვროთ, ეს უნდა ჩაიბეჭდოთ ტვინებში, ეს ეხებათ პროფესიონალებს, ხო? პროფესიონალებს მე მგონია რა ვიცი, ჩხალებში ხმარები, იმიტომ რომ პროფესიონალებს ეს არ უნდა ეხებოდეთ, პროფესიონალებს ეს უნდა იყოს აქსიომა და გამოყენებაში ხა კეთების მხრიდან მე მგონი პრინციპში სასაუბრო იქნება რომ თერმოსტატიკურ რაღაც მიმართულებაში დაკვეთები ჩავთვლით.
ეს უნდა იყოს პირდაპირ მიმართულება პროფესიონალების მხრივ. პროფესიონალების მხრიდან არსებული უხერხემლობების დაშვება ყოველთვის მავნებელია. ამიტომ უნდა წარმოვიდგინოთ ჩვენ სისტემა და სისტემა უნდა წარმართოთ ყოველთვის ისე, რომ ქონდეს მოთხოვნილება და მოთხოვნილებაზე უნდა იყოს ყოველთვის დამოკიდებული, არსებითად უკვე აწყობილება ჩვენს მიერ განხორციელებული სისტემის საბოლოო ჟამი, რას ქვია ეფექტი. Эффектуре, хо, араэффектуры системы არ არსებობს, араэффектуры система მომრო არ მუშაობს და ყოველთვის უნდა იყოს ჩვენს მიერ აწყობილი სისტემები ეფექტური. აი ეს სათან შემთხვევაში უნდა გამოვიყენოთ ეგრეთ წოდებული თერმოსტატიკური გამანაწილებელი სამსხვილიანი კლაპანი, პადაჩაზე რატომ ჩაერთო სისტემა აღვიქოთ, ხო, ახლა სიტუაცია საწყის ეტაპიდან ჩავდეთ დაიფუკა კვაბი, ამას ქვია ტერმინოლოგია, უკასავთ უნდა გამოვიყენოთ დაიფუკა კვაბი, ხო, ჩავყარეთ შეშავა, ქვანახშირი, არა მნიშვნელობა, კარტაზოზე მომუშავე კვაბი გვაქვს, დაიწყო მუშაობა კვაბა, ტემპერატურის აწევის, ხო, ტემპერატურის მომზადება, გრადაცია, ტემპერატურის გრადაცია ქვია, დაბალი მნიშვნელობიდან აწევა იმ მუშავ რეჟიმზე საღამგავა. აი 20 გრადუსიდან საწყის ეტაპიდან გვეწება გაჩერებული არის კვაბი, გაჩერებული არის სისტემა, წვა არ ხორციელდება, დაიწყო წვა, შეშა შევყარეთ, ხო, ფიზიკა არ იცვლება, კილოკალორიების გამოყოფა დაიწყო, დაიწყო ტემპერატურის მატება, ტემპერატურის მატება ზუსტად აი საკვაბე კონტურში, იმიტომ აქ მე განსაზღვრე საკვაბე კონტური პირველი ნიშნული და მეორე ნიშნული, ეს მეორე ნიშნული არის უკვე სისტემის, ხო, სისტემური, ხო, სისტემური კონტური და პირველი არის საკვაბე კონტური. საკვაბე კონტურში იმ მომენტამდე უნდა ეტრიალოს ნაკადებმა, სანამ არსებული თერმოსტატიკული თავაკიდან, ხო, კიდევ ეჯდა ეჯერ არ გავიცხლებათ, ხო, თერმოსტატიკურ თავაკზე მითითებული ტემპერატურის, ხო, ჩანს, ხო, ხო, მითითება გვექნება 50-60 გრადუსის სხვადასხვა პრინციპში. ეხლა ეს მე მიჭრავს კიდევ ეჯერ უნდა გამოიყენო თერმოსტატიკური თავაკი, რომელიც გამოიყენება უშუალოდ იატაკის გათობის კონტურებში, რადგან გვაქვს გრადაცია ტემპერატურის, მომზადება ტემპერატურის უფასურად 20 გრადუსიდან 50-მდე, 50 გრადუსი არის მაქსიმალური ზღვარი იატაკის გათობის კონტურებში, კიდევ ეჯერ უნდა გამოიყენო. დაუბრუნდით თემატიკას, ხო, ის რაც იქნება სისტემურად გამოყენებული, არსებითად ერთად იგივე იქნება მოდელის და მიმართულებას და ვიზუალის, ხოლო ტემპერატურის გრადაცია უკვე არის იქ დაწყებული 30 გრადუსზე, რადგან გათბობის სისტემაში უკვე 20 გრადუსზე აღარ ჩერდება, ხო, მეტუმეტეს განსაზღვრაზე ყველა მომუშავე სისტემის შემთხვევაში და უკვე იქნება ტემპერატურის ზღვარი 75 და 80 გრადუსამდე კიდე თქვენ წარმოიდგინეთ. ამ ნიშნულზე დავუშვათ ახლა 50 გრადუსის შემთხვევაში გვექნება ნიშნული დატანებული ჩანს, ხო, 60 გრადუსზე, ეს იქნება დამონტაჟებული, ნახეთ, აი ზუსტად აი აქვს, ხო, ნახეთ, გამიხიროთ ეს სიტუაცია, ეს დატანებული არის ეგეთ წოდებული თერმოსტატიკური სამსხვრია გამანაწილებელი, ზარ გავიწყდება, ხო, გამანაწილებელი, რომელიც არის დამონტაჟებული პატაჩაზე, აი ზუსტად ესე, ხო, წარმოვიდგინოთ და ტრუბკა ეგეთ წოდებული ტემპერატურის მოხსნის შემთხვევაში აბრატკიდან, რატო? ჩვენ ამ შემთხვევაში მაინტერესებს ტემპერატურის ნიშნულის მოხსნა ეგეთ წოდებული აბრატკიდან, იმიტომ რომ სალამ ჯანსაღა ტემპერატურის მიწოდება უფასოდ მიწოდება უკვე გახოცება 60 გრადუსის მიწოდება როცა დაიწყებს სისტემურად ეგეთ წოდებული აბრატკაში, ანუ პადაჩა და აბრატკას შორის ზღვარი, იმიტომ რომ ყარსაზოზე მომუშავე ქვაბის შემთხვევაში ჩვენ უკვე გვაქვს წყლის მოცულობა რაოდენობა კედელზე სტაციონარული ქვაბის ქვორთან შედარებით აქ უკვე მოცულობითი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ დავუშვათ 10 კილოვატიანი კონკრეტული მოდელების შემთხვევაში ახლა დავასახელე, მაგრამ დავუშვათ მაგალითს რომ განვიხილოთ 10 კილოვატიანი ხარტაზოზე მომუშავე ქვაბის შემთხვევაში, სადაც უკვე ტევადობა მოცულობა თვითონ უკვე ქვაბში გვაქვს, სადაც 60-70 50 ლიტრიდან აწყებული პრინციპში არის მოდელები, სადაც გვაქვს 100-120 120 ლიტრად უკვე წყლის ტევადობა მოცულობა. თქვენ წარმოიდგინეთ ახლა 120 დაიწყო მუშაობა სისტემურად ქვაბმა, ავიდა ტემპერატურა, იზრდება, ხო, ტემპერატურა ხავს გადაცემა, ტემპერატურის მომზადება გრადიენტის რეაქტიულად ახორციელდება, რადგან მის ნაკადების გადაადგილებას აიძულებს საციркуლაციო ნასოსი. საციркуლაციო ნასოსის შემთხვევაში, ხო, ერთადერთი თუ არა სისტემა გრავიტაციული, ხო, გრავიტაციული სისტემა არ გავეწყება, ეს არის თვითდინებადი სისტემა, სადაც ახორციელდება ტემპერატურის სხვაობის შემთხვევაში მეჯდუ პადაჩაზე და აბრატკა, ანუ პადაჩის და მაპატეს შემოსულში, პადაჩის და აბრატკა შუა სხვაობა ტემპერატურის სხვაობაში აიძულებს ნაკადების გადაადგილებას, ეს არის გრავიტაციული სისტემაში არ გავეწყება. არსებულ სისტემაში ყოველს რაც სადაც არის უკვე საციркуლაციო ნასოსი, ეს არის იზოლებითი გადაადგილება ნაკადების საციркуლაციო ნასოსის გარეშე, ანუ არაფერი არ ხორციელდება. დაიწყო ტემპერატურის მომზადება, ტემპერატურის მომზადება 20 გრადუსიდან უკვე ნიშნულზე აიწყებს, ხო, პირდაპირ პროპორციულად ძალიან ინერციული არის სხვადასხვა ხარტაზოზე მომუშავე ქვაბი, იმიტომ რომ წვა ხდება 1 კილო შეშის დაწვის შემთხვევაში, თქვენ წარმოიდგინეთ მეგობრებო, გამოიყოფა 1 კილო, ხო, ერთ საათში არის ასეთი ფორმულა და სტანდარტი მიმართულება, 1 კილო შეშა, ეს არის 4 კილოვატი საათში, ანუ 4 კილოვატი 1 კილო შეშის 1 კილოგრამი შეშის დაწვის შემთხვევაში ჩვენ ვიღებთ 4 კილო 4 კილოვატს უკვე ენერგიას, ხო, ცითლ ენერგიას. ამის განაწილება პრინციპში არის ზუსტად იმ საციркуლაციო ნასოსის შემთხვევაში, საციркуლაციო ნასოსის გარეშე ეგ ახორციელდება. უბრალოდ ქვაბი გადადუღდება და იმით
საცირკულაციო ნასოსი იწყებს ნიშნული, აი დავუშვათ პრინციპში ადის ტემპერატურის ნიშნული, ნასოსი იწყებს გადაადგილებას და ეს თერმოსტატიკული ეგრეთ წოდებული გამანაწილებელი თერმოსტატიკული გამანაწილებელი სამსვლელი კლაპანი ახორციელებს პრინციპს, ნახეთ, იმ პრინციპიალურად რა იცვლება. იცვლება ის, რომ ნაკადი, აი მთავარი მამოძრავებელი პორტი არის აი ეს მარცხენა მხრიდან დატანებული, ხედავთ ხო? კი ჩანს, აი მარცხენა მხრიდან არის შემავალი, ეს არის მთავარი მამოძრავებელი პორტი, ტრიალებს ტემპერატურის ნიშნული იმ მომენტამდე, სანამ აი ეგრეთ წოდებული ტემპერატურის ნიშნულს თერმოსტატიკული თავაკი არ აღიქვას, როცა არ მიიქნება ჯანსაღი 60 გრადუსი, ეგრეთ წოდებული აბრატკაზე. მივიღეთ ნიშნული ეგრეთ წოდებული აბრატკაზე 60 გრადუსი, თერმოსტატიკული თავაკი უკვე აძლევს იმპულსს, ხო, უბრალოდ იღებს იმპულსს და აწყობა შტოლს. იაწება შტოლს, იხსნება თანმიდრულად, ხო? ნელ-ნელა იხსნება პრინციპში უკვე მეორე დამატებითი პორტი, ხო? გამავალი, დიცრეზე იწყებს უკვე მოძრაობას, პრინციპს გადაადგილება ხორციელდება, რა თქმა უნდა, უკვე სისტემა შესაბამისად უკვე კარგავს, დანაკარგებია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ვიხენია, ხო, სიმძლავრული უფასოდ რადიატორები, რომელიც გაცემს ტემპერატურას, ტემპერატურის გაცემის შემთხვევაში სისტემა ხდება ინერციული. გაიღო მთლიანად დაატირა წრეზე, დაიკეტა. გაიღო, დაიკეტა სანამ ჯანსაღად არ მიიღეს, ეგრეთ წოდებულ აბრატკაზე 60 გრადუსი. 60 გრადუსი უკვე ჯანსაღად მიიღების შემთხვევაში იხსნება უკვე მთლიანად გარე, ხო, გარე პერიმეტრზე უკვე მთავარი მამოძრავებელი პორტი იხსნება უკვე, ბოეპაზე უკვე გადაადგილება ნაკადების აღახორციელდება და იწყებს უკვე სისტემა მუშაობას. ამ შემთხვევაში სადაც არის 15-20 წუთის ზღვარი, ხო, და 15-20 წუთის შემთხვევაში ეს მავნე სისტემისთვის იმდენად მავნე არა, იმიტომ რომ საკონდენსაციო რეჟიმზე მომუშავე სისტემას მაინც ვერ გავიქცევით, იმიტომ რომ ფიზიკა არ იცვლება, წყალი გაჩერებული არის, ცივი წყლის გაცხელების შემთხვევაში კონდენსატი წარმოიქმნება, მას ვერ გავიქცევით, მაგრამ ამ ეგრეთ წოდებული ცივი აბრატკის დაცვის გარეშე სისტემა მთლიანად იმუშავებს 2 საათი, 2 საათი ნახევარი, 3 საათზე გააჩნია ამოცულობის იქნება სისტემა საკონდენსაციო რეჟიმზე, რაც არის ყოველთვის მავნე, მით უმეტეს რაც კიდევ ჯერმა გამეორდა ჩუგუნის ფონსორის შემთხვევაში და ყოველთვის გამოიწვევს ტემპერატურის შოკს და ამასობაში ზარალს, ხო, არ დაუტიარდება ხა მე იგივე პრინციპს, უკვე ეს ასახე რა მავნის ზრები ახასიათებს. ამიტომ არის აუცილებელი მოთხოვნილება თერმოსტატიკული გამანაწილებელი კლაპანის ადგილმდებარეობა არის ცივი ყარსაცოზე მომუშავე ქვაბის ეგრეთ წოდებული ცივი აბრატკის დაცვის შემთხვევაში პადაჩაზე ნაკადების განაწილება ხდება პროპორციულად და მეტი არაფერი. იგივე ვარიანტი და მეორე შემთხვევა, ეს არის უკვე შემრევი თერმოსტატიკული კლაპანის შემთხვევაში, იგივე პრინციპიალური მიმართულება, რადგანაც პრინციპში არაფერი არ იცვლება, ხოლო ადგილმდებარეობა იცვლება, რადგანაც თერმოსტატიკული უკვე შემრევი თერმოსტატიკული სამსვლელი კლაპანის შემთხვევაში პირდაპირი, ხო, პორტი, რომელიც არის ცენტრალური პორტი, ესეც კიდევ არ გავიცხდება, ხო, მიმართული არის ქვაბისკენ, ზონალურად საცირკულაციო ნასოსისკენ, რადგანაც რომ წარმოვიდგინოთ, ხო, სისტემურად დაიწყო მუშაობა სისტემამ, ატიარებს პატარა წრეზე. პატარა წრეზე ატიარებს მანამდე, სანამ გვაქვს ეს ცენტრალური პორტი გახსნილი, ტემპერატურის გადაცვლას არ აღიქვას ეგრეთ წოდებული თერმოსტატიკული თავაკი, ეგრეთ წოდებული აბრატკაზე. აიხსნება ნელ-ნელა პროპორციულად, ხო, უცებ ეს ხლაპკომ, ანუ ამას ტერმინოლოგია აქვს, უცებ დაკეტო და გახსნა არ ხდება, იმიტომ რომ თერმოსტატიკა ამას არ ახორციელებს, იმიტომ რომ ეს ფიქსირებადი არის. ფიქსირებადი ეს არის ინერციული, ხო, ინერციული ქვია ამასო, CPR, ანუ ნელ-ნელა კეტავს, ნელ-ნელა აღებს, ნელ-ნელა კეტავს, ნელ-ნელა აღებს, პირდაპირ პროპორციულად არის შეფარდებაში გათვლის სისტემაში. მოთხოვნილებს და შესაბამისად, ამიტომაც არის შესანიშნავი აი მარსებული თერმოსტატიკული კლაპების გამოყენება თანამედროვე ჰიდრავლიკურ სისტემებში. ხოლო დავიმახსოვროთ, ხო, ცივი აბრატკის დაცვის შემთხვევაში, ყარსაცოზე მომუშავე ქვაბის შემთხვევაში, ცივი აბრატკის დაცვის შემთხვევაში ეგრეთ წოდებული გამანაწილებელი თერმოსტატიკული სამსვლელი კლაპანი მონტაჟდება აუცილებლად პადაჩაზე, სხვანაირად სისტემა ვერ იარსებებს, იქნება მავნე, ხო, იქნება ბრჭყალებში სისტემა მუშაობს და სისტემა მუშაობს, არ ვიცი რა იმუშავოს, მაგრამ ეს გამოიცხულა, იმიტომ რომ იქნება ჩაკეტილ პორტზე მომუშავე ნასოსი, ეს სისტემა ასე არსებითად არ იმუშავებს, მანამდე სანამ ან ერთი ან მეორე პორტი არ დაიკეტება. აი მომენტამდე მუშაობს. ამას უნდა მიაქციოთ ყურადღება. ეგრეთ წოდებული გამანაწილებელი, ეს გამანაწილებელი უკვე თქვით, ხო, არის მისი ადგილმდებარეობა არის პადაჩაზე და შემრევი თემოსტატიკული კლაპანის ადგილმდებარეობა ცივი აბრატ ქვა გავიწყება, ხო, ყარსაცოზე მომუშავე ქვაბის ცივი აბრატკის დაცვის შემთხვევაში არის ადგილმდებარეობა უკვე შემრევი თემოსტატიკული სამსვლელი კლაპანის ადგილმდებარეობა არის აბრატკაზე. სხვანაირად ამას ცვალებადობას ვერ მივიღებთ.
ეს ორი ვარიანტი. მეორე ვარიანტი, თერმოსტატიკული სამსხვრიანი კაბლების გამოყენება, ძირითადად პრინციპში უფრო მნიშვნელოვანი იქნება, იმიტომ რომ ეს ორი პრინციპი, ხო, საჩვენებელი გამოიყენოთ, რაც უკვე აისახა, ხარცაზოზე მომუშავე ქვაბის შემთხვევაში ძირითადად უკვე ძალაშია და ხორციელდება, უფრო ხშირი მიმართულება არის თანამედროვე ჰიდრავლიკურ სისტემაში ტემპერატურის გრადიენტის მომზადება. ტემპერატურის მომზადება ეს ნიშნავს, ხო, რაც ეგრეთ წოდებული დელტა, აი ნიშნული გვაქვს დატანებული ტემპერატურის მომზადება, რაც შეიძლება ასწებითად კონკრეტულ სისტემას. კონკრეტული სისტემები ყოველთვის იწყობა, უკვე სულ თავიდანვე იყოს განსაზღვრული ეს და ვითომერას პროფესიონალის მხრიდან უნდა იყოს გათვლილი ეს ეგრეთ წოდებული დელტა. დელტა ამას ქვია, ტემპერატურის მომზადება, პადაჩა, აბრატკა, რა გვექნება უკვე განსაზღვრული წინასა, რა იქნება რადიატორების შერჩევა უკვე სიმძლავრის შესაბამისად, რა წარმადობის ნასოსი უნდა იყოს, რა წარმადობის უნდა იყოს თერმოსტატიკული კლაპანი, რა წარმადობის უნდა იყოს ქვაბი და ასე შემდეგ. ეგ ეს არის ასე ვთქვათ აზები, ხო? აზები დანიშნება ყველაფერი, ეს აზების გარეშე სისტემის წარმართვა, ვითომერას თანამედროვე სისტემის წარმართვა. მიმართულებით რო იყო ჯანსაღად მომუშავე, ეს გამორიცხულია. ეხლა ტემპერატურის მომზადების შემთხვევაში უკვე სუსხანარათა უკვე ჰიდრავლიკურ დაწყობილი სისტემა, სუსხან მიმართულება გვაქვს, რადგანაც ჩვენ უკვე ჭირდება რას ქვია ტემპერატურის მომზადება, ხო? როცა მითუმეტეს აქ არ მაქვს დატანებული ეს სიტუაციები, სადაც უკვე ფიქსირებადი ტემპერატურა დაუშვა და ცხელის მომზადების შემთხვევაში, ბოილერის შემთხვევაში ჭირდება ფიქსირებადი ტემპერატურის მომზადება, რადგანაც ჩვენ 60 გრადუსზე ქვემოთ ნიშნული ტემპერატურის ნეგატიური გრადიენტი თხოვს ცხელ წყალს ვერ მივიღებთ, იმიტომ რომ 60 გრადუსით ჩვენ ბოილერში მოვაზადებთ წყალს, სადაც ნიშნურით 45-დან 50 გრადუსამდე. ეს ერთი არის მიმართულება და მეორე მიმართულებაა, რომ ყოველთვის ბოილერში ხო ტექნიკური წყალი სანიტარული ნორმების შესაბამისად უნდა იყოს, კვირაში მაინც ეჯრეს, ეს აუცილებელი ნორმა არის. თუ არა და კვირაში საერთოდ პრინციპში გერმანული ეგეწოდებული დიმ სტანდარტით არის მოთხოვნილება, სამჯერადვე მისი განეიტრალება, რაც ქვია ეს, რომ 60-ამდე უნდა გავაცხრო წყალი, რომ არ განხორციელდეს განვითარდეს უფრო სწორად ეგეწოდებული ლეგიონელა. ლეგიონელა არის სლის, ანუ ეგეწოდებული სლიპინა, ეგეწოდებული ბაქტერიები, რომელიც არის ყოველთვის მიტომეტის ბოილერის შემთხვევაში და საერთოდ სანიტარული წყლის მოხმარების შემთხვევაში ძალიან მალე არის. ამ შემთხვევაში ზუსტად ჭირდება ეს ფიქსირებადი დაუშვათ 60 გრადუსი, მაგრამ ჩვენ ყოველთვის სისტემურად დაუშვათ რადიატორების შემთხვევაში და ფართო შემთხვევაში არ ჭირდება ფიქსირებადი 60 გრადუსი. აი ამ შემთხვევაში ზუსტად უკვე იღებს მონაწილეობას და ამის შეგვიძლია ჩვენ მოვაზადოთ აი ამას ქვია ზუსტად ტემპერატურის მომზადება სისტემის შესაბამისად, რომ შეგვიძლია ჩვენ მიხმაროთ ორივე მიმართულება, თერმოსტატიკული გამანაწილებელი, თერმოსტატიკული შემრევის ასრული კლაპანების. მაგრამ ანუ უკვე დიდი არსებითად მნიშვნელობა ძალიან დიდი განსხვავება აქვს დაუშვათ აი ხმარებაში, ხო? აქ არაფერი ახორციელდება, ხოლო ადგილმდებარეობა იცვლება. გამანაწილებელი პადაჩაზე, შემრევი აბრატკაზე. ტემპერატურის მოძადების შემთხვევაში უკვე ქვაბის და სამსხვრიანი კლაპნის დაუშვათ აი პირველი სიტუაცია უკვე ეს არის შემრევი კლაპნის შემთხვევაში, რომელიც აუცილებლად უნდა დამონტაჟდეს პადაჩაზე, ეს არის არსებითად მნიშვნელობა აქვს ამას, იმიტომ რომ უკვე აქ მთავარი პორტი, მამოძრავებელი პორტი, ეს არის უკვე მარჯვენა მხარე. მარჯვენა მხარეს უკვე მიმავალი ეს არის მიმართებული ნასოსისკენ, ნასოსი არის სისტემური, სისტემა ნასოსის გარეშე, ნაკადების გადაადგილების გარეშე არ მუშაობს, არ გადაადგილება არ მოხდება, ნაკადების ტემპერატურის მოხსნა არ მოხდება, სისტემა საერთოდ პრინციპში არ იმუშავებს, ხო, ეს ფიზიკა არ შეიცვლება. ამიტომ ნასოსისკენ მიმავალი პორტი, რომელიც არასოდეს არ იკეთება, ყოველთვის უნდა იყოს ნასოსისკენ მიმავალი, მაგრამ ამ შემთხვევაში უკვე ის პორტი, რომელიც შეიძლება იყოს დაკეტილი, ხო, აი ეწოდებული შემავალი პორტი, ამ შემთხვევაში კი არის მიმართულება სალამ არის გახსენი ცენტრალური პორტი, იმ შემთხვევაში სალამ უკვე ტემპერატურის არ დაიწყება ტემპერატურის გრადიენტის მომზადება, ხო, ტემპერატურის ნაპირის მომზადების შემთხვევაში უკვე ნიშნული ეწოდებული ტროპკინა როცა იღებს და იწყებს თერმოსტატიკური თავაკი უკვე ფუნქციონალს აწობა შტოკს და იკეთება, უკვე იკეთება, ხო, იმიტომ რომ თერმიდროულად არის, ხო, არ გავიწყდება, ხო, პროპორციულად არის ყოველთვის, იმიტომ რომ იკეთება ეს პორტი, იღება ეს პორტი. არის ზღვარი, სადაც პრინციპში არის შუალედური, სადაც არის ორივე პორტი გასწელი, მაგრამ ფიქსირებადი არის, იმიტომ რომ ჯანსაღი ტემპერატურის, სუფთა ტემპერატურის გრადიენტი, რაც არის დატანებული თერმოსტატიკურ თავაკზე, ავა იმ ნიშნულამდე ის დაიკეტება. ამას ქვია ფიქსირებადი, ანუ თრიანად დაიკეტება, იქნება ერთი პორტი გასწელი, მეორე დაკეტება. ამას როგორ გავიქცევით და ეს არის ზუსტად ის თერმოსტატიკული მიმართულება. ამიტომ როცა ნასოსმა და მითუმეტეს ქვაბიდან მომავალი ნაკადები ხა გადაადგილება თუ არა განხორციელდება, უკვე გადადუღება განხორციელდება, მითუმეტეს დაუშვა ხარცაზოზე მომუშავე ქვაბის შემთხვევაში ესეთი ვარიანტი. მეორეს თუ გვაქვს სისტემურად ეს არის ის შემთხვევა, რომ ან ნაკადებამდე თერმოსტატიკულ კლაპანამდე ნაკადების ეგეწოდებული უკვე კონტურების გაყოფა არ ხორციელდება, ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ თერმოსტატიკულ განაწილებამდე ტემპერატურის მომზადებამდე არაფერი არ ხორციელდება, ანუ პირველი საწყისი ასე ვთქვათ პრინციპში ბა
ბაზისი არის თერმოსტატიკული კლაპანი. Термостатикул клапанде, როცა გვაქვს ჩვენ გადაადგილება უკვე მოძრავი სისტემის, მით უმეტეს როცა არის ხო, პირველ საწყის ეტაპიდან უკვე მოძრავი არის ნაკადების გადაადგილება, როცა აი ეს პორტი ხო, ეწოდებული უკვე შემოვალი პორტი იკეტება, რადგან უკვე ტემპერატურა არის ფიქსირებადი და დაფიქსირდა ის ტემპერატურის ნიშნული, იკეტება ეს პორტი და დაკეტილ პორტზე უკვე ნასოსი ხო, საცირკულაციო ნასოსი საკვები ზონის აღარ იმუშავებს, იმიტომ რომ დაკეტილ პორტზე ნასოსი ხო ნაკადების გადაადგილება არ გახორციელდება. ამ შემთხვევაში არის შუალედური ეწოდებული ბოეპასი ხო, აუცილებელი არა, ეს ხა დატანებული მაქვს უბრალოდ მის ვიზუალი ხოშო არ აგიგონო თქოს ეს არის ვიდავიკური განაწილება იმიტომ რომ ვიდავიკურად განაწილება პრინციპში არაფერს ახორციელდება იმიტომ რადგანაც ყოველ დაუშვათ პრინციპში არსებული სისტემის მაგალითის შემთხვევაში ერთი ორი ნასოსი ხო ერთი არის საკვები ზონის ნასოსი მეორე არის სისტემური ეს არის რაღაც აბსურდული რომ ამ შემთხვევაში ორი ნასოსის შემთხვევაში სისტემურად გამოიყენოთ ვიდავიკური განაწილება ხო რომელსაც უზახიან აუშვათ საქართველოს დაქვემდებარებული არის გიდრო მოდული და ასე შემდეგ ასე შემდეგ ჩემი უბრალოდ გეხული ტერმინოლოგიით თუ გინდათ რომ შეგასწავლოთ ეს არის უბრალოდ ტრუბა ხო სადაც უბრალოდ ხდება გადაადგილება ნაკადების მეტი არაფერი სადაც არის უბრალოდ ნულოვანი ზღვარი ეს დაიმახსოვროთ პრინციპში რომ ეს სადაც თერმოსადგური კლაპანის და საკვები ქვაბის შუალედური ზუსტად ეს ეგეწოდებული პოიპაში ხდება უბრალოდ ნულოვანი შეფარდება თუა იმას რომ დატვირთვის შემთხვევაში როცა ნაკადები იცვლება და ნაკადები შეიცვლება მით უმეტეს ნაპორი შეიცვლება სისტემურად რადგან შემავალი პორტი იკეტება, ნასოსი უბრალოდ გადაადგილება და აქვს იმის საშუალება, რომ დაკეტილ პორტზე არ იმუშაოს. ხოლო ამ შემთხვევაში გამოიყენება აგეწოდებული ბოეპასი, ხო, შეგვიძლია გამოიყენოთ უბრალოდ ტრუბის რაღაცა ნაჭერი, რომელსაც ჩავაკერებთ თერმოსტატიკულ კლაპანამდე და რომელიც მოხსნის იმის საშუალება, რომ გადაადგილდეს უკვე ნაკადები, რომ ნასოსმა ჩაკეტილ პორტზე არ იმუშაოს. მაგრამ ეს თერმოსტატიკული შემრევი სასმელი კლაპანი გვაძლევს იმის საშუალებას, რომ გამომავალი ქვაბიდან ტემპერატურის ნიშნული სხვაობა, ხო, 15-20 გრადუსი არ გავიწყდება და პადაშა ბრატკას შორის იხსნება ჯერ არის მთავარი პორტი გახსნილი მაგრამ მანამდე სანამ შეიძლება არ ხორციელდება აქედან უკვე ნიშნულს ეგეწოდებული მესამე პორტიდან დამატებითი შემსვლელი პორტიდან ამიტომაც ქვია მას შემრევი თერმოსტატიკული კლაპანი იღებს აბრატკიდან ამ ზღვარს რომ შეაზავოს პადაჩიდან გამომავალს და ის ზუსტად მიქსირებულ ფიქსირება ტემპერატურას უკვე უშვებს სისტემაში აი ეს არის ამის საინტერესო გამოყენება ტემპერატურის მომზადების შემთხვევაში იმიტომ რომ ფიქსირებადი ტემპერატურა ჭირდება დაუშვათ რადიატორების შემთხვევაში შეჩოლი გვაქვს სიმძლავრის და შესაბამისად მით უმეტეს როცა გვაქვს უკვე იატაკის გათვლა ვას იქაც უკვე მიქსირებული დაუშვათ არის შემთხვევები სადაც პრინციპში ერთთან სულ შეგვიძლია ვამუშაოთ თლიანი სისტემა და არ ქონდეს განკუთვნილი იატაკის გათვლის კონტროლები და ცალკე ნასოსი მით უმეტეს როცა არის დაუშვათ 100-120 ორას მეტრამდე დაუშვათ პრინციპში დაჟე კონტროლების გამოყენების შემთხვევაში შეგვიძლია ერთთან სულს ვამუშაოთ თლიანი სისტემა თქვენ წარმოიდგინეთ და არ ჭირდება საერთოდ ცალკე შემრევი ეწოდებული კვადი რომელიც არის ხარჯიანი ხო დამატებითი ხარჯი ყოველთვის არის მაგრამ მით უმეტეს განკუთვნილი შემთხვევაში ეს პირველი ვარიანტი ეს არის დავიმახსოვროთ ხო შემრევი თერმოსტატიკული სამსრიალი კლაპანი ტემპერატურის მოზრდების შემთხვევაში უკვე არის დამონტაჟებული ეგეწოდებულ პადაჩალზე. იგივე ვარიანტი ტემპერატურის მოზრდების შემთხვევაში, მაგრამ უკვე გამანაწილებელი ეგეწოდებული თერმოსტატიკული სამსრიალი კლაპანი უკვე მონტაჟდება აბრატკალზე. რადგანაც ის ცენტრალური პორტი, ხო, არ გავიწყდება ცენტრალურ პორტზე ვარ დამოკიდებული ყოველთვის ცენტრალური პორტი. პირველი ვარიანტი, ცენტრალური პორტი. მეორე ვარიანტი, ხო, არ გავიწყდება ხო, შეცდომას იქ მანახოთ ბოლომდე. ბოლოს აიშლა მას ის შეცდომას არასა დატანებული, არის აუცილებელი, არსებითად მნიშვნელოვანი არის ყოველთვის არსებული ცენტრალური პორტი, შემავალი პორტი. შემავალ პორტზე არის დამოკიდებული კიდევ ერთი უნდა გაჩეროთ, შემავალ პორტზე არის დამოკიდებული არსებითი პრინციპი. პრინციპულად არის ეს და იმიტომ რომ შემოტიალება არსებული თერმოსტატიკული კლაპანის სისტემის შესაბამისად იქნება რაღაცა ქაოსი, ხო? მით უმეტეს ქაოსი და მით უმეტეს არ იქნება ჩასახად მომუშავე სისტემა. ამიტომაც არის დატანებული, წინააღმდეგ შემთხვევაში უკვე დატანებული ძალ იქნებოდა ეგეწოდებული ისრები. ამიტომ ცენტრალური შემავალი პორტი ყოველთვის არის აუცილებელი, ამაზე არის დაყნობილი დამოკიდებული იზუსტად ის თერმოსტატიკული მიმართულება, რასაც ქვია სტატიკა საერთოდ პრინციპში არის დაყნობილი იზუსტად ავტომატიზაცია სისტემურა, ჩვენს გარეშე ჩარევის გარეშე არ გავიწყდება. ეგრეთ წოდებული თერმოსტატიკური გამანაწილებელი უკვე სამსრიალი კლაპანი მონტაჟდება აბრატკაზე. აბრატკის შემთხვევაში სისტემა იწყებს მუშაობას, შემოდის მთავარი პორტი არის გახსნილი, პორტი როცა გვაქვს გახსნილი ის უკვე ტრიალებს ხომ თლიანი ნაკადები გავედა ტემპერატურის ნიშნული იმ ზღვარზე რაც გვაქვს მითითებული უკვე პადაჩალზე ჩვენ გვინდა ტემპერატურის მოხსნა კიდე გამეორდები ნიშნული ვაინტერესებს დავუშვათ 50 გრადუსი დელტა გვაქვს 45 50 გრადუსი 60 გრადუსი და ასე შემდეგ არა ქალას ნიშნულობა ხოლოდ იმას აღვიქნება უკვე ფიქსირებადი ტემპერატურა
ფისერებადი ტემპერატურა ყოველს არის მოგებული სისტემის და შესაბამისად. გაიგეთ ერთი ცენტრალური პორტი დაიკეტა უკვე მიმავალი ქვაბის მიმავალი პორტი. აი ზუსტად ამ გრადიენტით უკვე ხდება პრინციპში ხორციელდება უკვე შეზავება, რადგანაც უკვე ნასოსი მუშაობს, ხო, აგვიდებით, ხო, ნასოსი მუშაობს, ატიარებს, ხდება ციркуляция, დაიკეტა უკვე ქვაბის საქვაბისკენ მიმავალი პორტი, გაიგეთ ეგეწოდებული ბოეპასის ცენტრალური პორტი, ხდება უკვე გაზავება ეგეწოდებული ცხელი ნაკადის, რადგანაც უკვე საქვაბი ზონის ქვაბი საქვაბი ზონის უბრალოდ ნასოსი აგრძელებს მუშაობას და ის ტემპერატურულ მომზადებას მაინც ახორციელებს და არ გამოიწყება ერთ-ერთი ნიშნული 10%, ხო, ამ შემთხვევაში უკვე როგორც გიდროგამანაწილებელი შემთხვევაა, იგივე არის და ამასაც დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ საუკე საქვაბი ზონის ცალკენასოსი და სისტემურად გვაქვს შეჩეული ნასოსი, ნაკადები და ნაპორი ხარჯი, უბრალოდ ხარჯი და ნაპორი ისე უნდა იყოს შეჩეული, რომ წარმოდობა საქვაბი ზონის ეგეწოდებული ხო აღნიშნული Q1 უნდა იყოს Q2-ზე, ანუ გათბობის სისტემის კონტურზე, კონკურს უნდა აღემატებოდეს 10%-ით, რატომ? იმიტომ რომ ზუსტად აი ამ ჩაკეტვის შემთხვევაში და უბრალოდ გაღებული სისტემის შემთხვევაში უნდა ხორციელდებოდეს გადაადგილება, რომ არ გახორციელდეს იგივენაირად, მით უმეტეს უსაგავგუკე მეცითებას მყარსაწოზე მომუშავე ქვაბის შემთხვევაში, რომ გადაადგილება გახორციელდეს იმ ხარჯის რასაც შესაბამისად მოთხოვნილი მასში სისტემის შესაბამისად და ეს 10% ზუსტად იმისთვის, რომ დაიცვათ ზუსტად ის აბრატკა, რომ არ მიიღოს საკონდენსაციო, რომ არ მიიღოს უბრალოდ საკონდენსაციო რეჟიმზე მომუშავე სისტემა. უბრალოდ შემთხვევა არის. ეს ახაც ეს ლოგიკა და ეს ფიზიკა აიცილება, ხო? დავიმახსოვროთ, ესე იგი, საერთო პრინციპში რეზუმირება, საბოლოო რეზუმირება იქნება ასეთი. მიმართულება თანამედროვე წყობაში გვაქვს ორი. ამ ორ პრინციპზე არის დამოკიდებული ზუსტად თანამედროვე სისტემებში მომზადება დაცვის პრინციპები, ტემპერატურის მომზადების პრინციპები. ეს არის ეგეწოდებული თერმოსტატიკული სამსვლიანი გამანაწილებელი კლაპანი, ეს არის ეგეწოდებული თერმოსტატიკული სამსვლიანი შემრევი კლაპანი. სადაც მე პრინციპში ძალენაბრალებ პირდაპირ უხეშად დატანებული მქონდა არასწორად, სადაც ხორციელდება მთავარი პორტი, ეს მთავარი პორტი ვერ იქნება რანაირად, არსებითად ამას დიდი მნიშვნელობა აქვს, ფიქსირებადი რანაირად ვერ იქნება, რადგანაც შემავალი პორტი უნდა იყოს, როგორც მე გამარტე, აუცილებელი არის და რას თქმა უნდა, სად იქნება ეს ცენტრალური შემავალი პორტი. როგორც ცენტრალური პორტი გვექნება ეს მხარე, სადაც უკვე ხდება პრინციპში გამოსვლა, ხო, შეზავება. ამ შემთხვევაში ნაკადი A B მიქსირება ხდება ან ზუსტად ამ ცენტრში და გამოდის უკვე ნაკადი A B, შეზავება A, შესვლა B და შეზავებული უკვე A B ნაკადები გამოდის უკვე ცენტრალური პორტიდან. ეს არის აუცილებელი. ამ მიმართულების უხეშად დარღვევის შემთხვევაში სისტემა ყოველთვის არის წარმავალი. სისტემა არ იმუშავებს, ეს არის ძალიან უხეში შეცდომა და მით უმეტეს პროფესიონალს არ უნდა ქონდეს ამის საშუალება და ამის უფლება, როგორც უმეტეს ხმარებია, რომ მე არ მოწოს ეს დაუშვა და შემოვატრიალო. არავითარ შემთხვევაში მიმართულება არის ერთი, დანიშნულება არის ერთი, არის პრინციპიალურად დამოკიდებული და ახორციელებს შესანიშნავად იმ პრინციპებს, რაც არ დაყნობილი კიდევ ჯერ უნდა გავიმეორო და საერთო რეზუმირება იქნება ასეთი ცივი აბრატკის ქვაბის მყარსაწოზე მომუშავე ქვაბის, ეგრეთ წოდებული ცივი აბრატკის დაცვის შემთხვევაში გამანაწილებელი თერმოსტატიკური სამსვლელი კლაპანი დამონტაჟების ადგილი არის, მონტაჟის ადგილი უბრალოდ არის პანდაჩაზე, შემრევი თერმოსტატიკური სამსვლელი კლაპანის შემთხვევაში არის ეგრეთ წოდებული აბრატკაზე ცივი აბრატკის დაცვის შემთხვევაში. ტემპერატურის მომზადების შემთხვევაში, ეგრეთ წოდებული შემრევი თერმოსტატიკული კლაპანის შემთხვევაში, მის სამონტაჟო და დასამონტაჟებელი ადგილი გვაქვს პანდაჩაზე და პირიქით ეგრეთ წოდებული გამანაწილებელი სამსვლელი კლაპანის შემთხვევაში, მის სამონტაჟო და დამონტაჟების ადგილი გვაქვს აბრატკაზე. ეს რეზუმირება არის ასეთი კონკრეტული, ეს არის აქსიომები, აქსიომები როგორც ყოველთვის არის უცვლელი, ეს უნდა დაიმახსოვროთ. და ამაზე არის დამოკიდებული თანამედროვე კიდევ ერთი დაჯერა გამეორდა ჰიდროლიკური სისტემები სწორედ არ ხორციელდება. კეთილი და პატიოსანი ასეთი იყო არსებითი პოსტის არსი, შინაარსი, მე მგონი ეს მიმართულებას გაგემართათ, გაითვალისწინეთ, მიახსენეთ ყურადღება, შეგიძლიათ თუ დაგებადებათ პოსტში, შეგიძლიათ პრინციპში კომენტარებში მომწეროთ. მომავალ შეხვედრამდე.